ლუკა სოლომონია, პირველი ნომრით იაკობ სარდალიშვილი, 19 დავით ქერდიკაშვილი დაიწყეს ამასობაში, რა თქმა უნდა, თუ ვინ მოახერხებს ნახევარ ფინალში გასვლას, აქ ძალიან კარგი ეპიზოდი. მე-9 ნომერი, აქაც შეიძლება ეს შეტევა რუსთაველებმა გოლად აქციონ, კარგი ცრუ მოძრაობა და არ ნიკო ჯაბანიშვილი ახერხებს თავისი გუნდის გადარჩენას, აშკარა გოლი. ნიკო ჯაბანიშვილი ახერხებს თავისი გუნდის გადარჩენას, აშკარა გოლი. ნიკო ჯაბანიშვილი ახერხებს თავისი გუნდის გადარჩენას, აშკარა გოლი. მოქმედებს აქ ავლაბრელთა 26 ნომერი ბექა საპყურაშვილი და საბოლოო ძელ. დარტყმა ძალიან სახიფათო კიდევ ერთი და საბოლოოდ დარტყმა ძალიან სახიფათო კიდევ ერთი და საბოლოოდ დარტყმა ძალიან სახიფათო კიდევ ერთი და საბოლოოდ საკმაოდ აქტიურად თამაშობენ ავლაბრელები შეტევაში, დარტყმა და ლევან მჭედლიშვილი ვასილ ცქიტიშვილის წინააღმდეგ გამორბენი დარტყმა და ლევან მჭედლიშვილი ვასილ ცქიტიშვილის წინააღმდეგ გამორბენი დარტყმა და ლევან მჭედლიშვილი ვასილ ცქიტიშვილის წინააღმდეგ გამორბენი დარტყმა და ისეთი სანახაობრივი შეხვედრა, როგორც ეს იყო პირველ ტაიმში. აქ არის შანსი, რომ ანგარიში ისეთი სანახაობრივი შეხვედრა, როგორც ეს იყო პირველ ტაიმში. აქ არის შანსი, რომ ანგარიში ისეთი სანახაობრივი შეხვედრა, როგორც ეს იყო პირველ ტაიმში. აქ არის შანსი, რომ ანგარიში ასლანიშვილი იყო ავლაბრელები შეტევაში დარტყმა და სამი ასლანიშვილი იყო ავლაბრელები შეტევაში დარტყმა და სამი ასლანიშვილი იყო ავლაბრელები შეტევაში დარტყმა და სამი შეხვედრაში. გამორბენი დარტყმა და ზუსტი შეხვედრაში. გამორბენი დარტყმა და ზუსტი შეხვედრაში. გამორბენი დარტყმა და ზუსტი. ისევ ავლაბრელებმა შეძლეს შეტევაში გადასვლა და ისევ ავლაბრელებმა შეძლეს შეტევაში გადასვლა და ისევ ავლაბრელებმა შეძლეს შეტევაში გადასვლა და ასე რომ 3-5 ისევ შექმნა ორბურთიანი სხვაობა რუსთავმა. ცაგარეიშვილი ცდილობს შემოტრიალებას და არტყა. აქ თრუღაშვილი ცდილობს გავიდეს დასარტყმელ პოზიციაზე. რანგით მეორე ლიგაში ითამაშებს. სახიფათოა ეს შეტევა დარტყმა ლევან. რანგით მეორე ლიგაში ითამაშებს. სახიფათოა ეს შეტევა დარტყმა ლევან. რანგით მეორე ლიგაში ითამაშებს. სახიფათოა ეს შეტევა დარტყმა ლევან. მჭედლიშვილი, კარგი ცრუ მოძრაობები დარტყმა და კიდევ ერთი. მჭედლიშვილი, კარგი ცრუ მოძრაობები დარტყმა და კიდევ ერთი. მჭედლიშვილი, კარგი ცრუ მოძრაობები დარტყმა და კიდევ ერთი. ლევან მჭედლიშვილის შესრულებით საოცარი მატჩი აქ შეუძლიათ ერთი ბურთი 14 მარტის შეხვედრაზე აქ კიდევ ერთი შორეული დარტყმა და აქ შორიდან კიდევ სხვაობა გახდა სამბურთიანი და მერე.